ماشي سخال شان واتستا پیچکس نیکاویت میند سولیس پارتی آشو خوده بیدیلی سوف تاریج رس گینده سخیویت موگی کارگوت شوبلی گینداد زستان گسیر نوت خشیرد بکر خده با کش پیم تروبا شوغلی اموگ از خمتم شوید سوز مخرب سشیر مد داگم شوید ابت بدید نایس سکلیلس Гумбер Лешавас, поэти Гумнас Хараишвили. Зека запхрусче моуцва дилит, да си цоцхли агыр да иссел, тавис камзрдел сена требашвили, те масули шеупера снислепс. Ман кастро хвалеса да трожамс, да дамицас дамчмия квали, мас миндиат конда картулис троша, моихада сакартвелос вали. Ахла роца юбилес ухтит, цигнсац ушвебт азальц минда гулит. Мис чана пикс хвела эртат миухтит, яр себепс эри тача грули. Мы даушуро ам месале сатус триана ам инструс войлас идеват бадова гадаухатер чвен сапаренбе ром асе гумпилат миево чвени академия асе упар калодоли гунази да ага мехуце дедат мехуце дедат шемата акхаурмаста райс ефат харим харс бопарас симуарулит ერთმანეთის მოგებებით, ბევრი აკადემია ვერ დაიმსახურებს და ვერ დაიტრავახებს იმ სიყვარულს, რომელიც ახლავს ჯუბილე დეჟავას სახელობის აკადემიას და ასეთ სიტყვებს, როგორიც თქვენი ურთიერთობა. მე ამისთვის მადლობით ვიცხებ დღეს ჩვენ პატარა შეხვედრას მიწრო წრეში შეიძლება ხდას და მინდა რომ შემოგვიყვანოთ გისურვო დაიცი ქალბატონებს უხარი რომ 10 ქალის ძალა აქვს და 5 კაცის მაინცა ესე თუ პროპორციებს დავამატებ მაგრამ შენ ერთი ადამიანი არ ახლა 10-ის არა ბარაობა სოფელში ჩავარდა ნიკო აზაბულებული და გადაჭიტებულია ჯერ ქართში მე ივერეთში ჩავარდა იქაურობას არ კარგავს და თავისი მამული და ყურადღების რა ვიცი ცენტრში აქვს ყოველთვის მარტო როცით არ ფიზიკურადაც ეხმარება ყველას როგორც კი ხელი მიუწვდება
დაგეთ ჩემი როგორც მისი შვილობილები ამბობენ კახადა სერგი რომ ნიკოტი საერთოდ აღარაფერს ვამბო ნიკო პირდაპირ აღიარებულ დეეს ეძახის და გამომწევდა ისეთი მოსა ბოკერების ფორმა რომ უკეთეს რომ ვერი ნაკრებს ერთ-ერთი ქალბატონი და მე მინდა შევკარგები ერთად ყველა და თქვენთან ერთად ჩემ დიდ საქართველოს ჩემ უდიდეს საქართველოს და მის შვილებს ქართველებს უსურვებ წარმატებას რაც და მარადის და უკუნიფი უკუნისამდე ამინ მე ვთქვა დაგლოცოთა საიდან დაიწყო უკვე არ ვიცი მაგრამ ჩემ წინ ანგელოზების ხედა ჩემ შვილებს ავადით დავიწერე მაგრამ ელენიკში ფერში მიჭირავს წიგნი საუბარი რელიგიაზე მინდა ამ აკადემიის კერის აკადემიის თანამშრომლებს პირველ რიგში მადლობა გადავხადო. მე თიესთან შეხვედრას და თემურისთან შეხვედრას ვაპირებ ბატონ ანზორისთან სხვა ფორმით, იმ ფორმით, როგორი ფორმითაც ჩვენ შევხვდით ბატონ მართას ერთმანეთს. მაგრამ შემოთავაზება იყო ასეთი: მამა ამირანის წიგნი, აიღეს ტვირთად კი არა განძად, რომ ჩათვალოს საჭიროდ, რომ ეს წიგნი მათ სტუდენტებამდე უნდა მივიდეს და ალბათ პედაგოგებამდე და ლექტორებამდე. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. ეს ინიციატივა, ეს მონაცემა დაგეგმილი არის ამ უნივერსიტეტის და მადლობა და მადლობა. და მე ასე დავლოცავ მამაოს შემდეგ, მამა დავითის შემდეგ, რომ აქ ჯანმრთელობა პირველ რიგში სტუდენტების სიმრავლე, სიმშვიდე და სიყვარულმა გაიზარდოს. ამ კედლებში გაიზარდნენ ისეთები, რომ ხვალიდის საქართველოს ძალიან ლამაზი ფორმით შეხედულმა სულთანმა აიღო ჯილდო ხვალიდის საქართველოს. მადლობელი ვარ იმის მამაო, რომ ასეთი რა დაიმეღეთ ჩემში აგერნიზის ლანზირას შეპირაზე ყოფილი ქალბატონი, რომელიც უშუალო მონაწილე იყო, როცა თქვენ ამაღლების ეკლესიაში შევდივართ, მაინც და საუბრობს მამა, უსმენ ამ ქალების სამცხეს. ახლა მე მამა ვარ, ჩემთან აღსარებაზე მოდიან, თქვენმე აღსარება ჩაგაპარეთ. სიმბოლიზებად გულიდან წამოსული სიტყვები, ფთილური, ზეციური არ მეგონა, რომ ცოცხალი ადამიანი ჩვეულებრივი მამაო ამას ამბობდა და თვალებით შეხედეთ ერთმანეთს და უქმო გაგრძნობით ისევე და ისევ გააგრძელა. როდესაც მამა ამირანმა პირველი წიგნი გამოუშვა, მისი რედაქტორიც არა და ამის ჯარისკაც ის თეორია ამ სიტყვებს იმ წიგნში იმეორებს. მისთვის რა სიმდიდრე მიარიც, მაგრამ მე ამ ქვეყანაზე ძალიან დიდი ქალბატონი ვარ. ისეთი მამა, რომ ემი სიცოცხლე აშის ბრიანში იყო მისი წარმატებები, ახლა მამაოა, აღსარჩეულებული მეუღლე და შვილები და ის მე დასმიძახის და მე აღსარჩეულებს. ეს ისეთი სასწაულია.